მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ პაატა სპეშალ გეიმერი. ამ ვიდეოში იხილავთ მე-16 ღამეს. ეს არის სახლში ჩამკეტეს. ახლა კი ვიდეო. ესე იგი, სამუშაოდან მოვდივარ გემრიელად და რა ხდება ეს რა არის? აა, მომეჩვენა. მშია და ალბათ მაგიტომ მომეჩვენა, ნუ არა უშავს. თან ძალიან ცივა შემოდგომას დადგა, ფეჩი უნდა დავუნთო ერთი, რომ გავთბე და მოდი მანამდე საჭმელს შევჭამ. აი, ერთი ღორის ხორცი დამრჩა. კაი, არა უშავს. მოდი ამას მივირთმევ ჯერ და პურსაც კიდე მერე მივირთმევ პურს. ახლა ფეჩს დავანთებ და გავთბები ცოტა ხანი, რადგან ძალიან ცივა სახლში, ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ. აი უკვე ვთბები, კაია. გარეთ ძალიანაც ცივია აი შემოდგომა, რავი, ასეთი შემოდგომა მე არ მინახავს, ძალიან ცივი. ასე ცივია ბიჭო, ძალიან მცივა აქ. ამ ოთახში რავი, მინდა შევალამაზო რაღაცეები და რავი, ვნახო. ვაიმე! ეს რა არის? მეჩვენება მგონი. კი. მეჩვენება, მაგრამ რატომ მეჩვენება რაღაცეები? რა დონემდე მივედი ამ მარტო ცხოვრებით, რომ ესე უკვე დამეწყო მოჩვენებები? ქალაქიდან რომ წამოვედი, მარტო მინდოდა ცხოვრება ჩემთვის, მარტო გემრიელად და ვერ გავიგე მოჩვენებები დამეწყო. წავალ მაშინ წაუძინებ და ვაიმე! ეს რა არის? მგონი კიდევ მეჩვენება. მეჩვენება მგონი. ვაიმე! რა მდგომარეობა არის? რატოა კარები ჩაკეტილი? ეს რა არის? ვერ გავიგე. ვაიმე! ხმალი აიღო. აქ შევიდე მალე. აქ უკვე ვეღარ ჩამოვა წესით. აქ დავიმალები და ვეღარ მიპოვის. ვაიმე დავიმალო. ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ, რა ხდება? ვაიმე! აქ შემოვიდა! მალე გავიქცე! მალე გავიქცე! მირტყავს ვაიმე! დავუკეტო კარები ვაიმე! ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ. ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ, ვაიმე! ვაიმე, თავი გამანებე! ვაიმე! წავიდე მალე. ვაიმე, სხვაგან წავიდა. გადავრჩი. ვაიმე, ვერ დამინახა. იყურება, მეძებს ალბათ. კარები რო ღია დავტოვე წინ, ალბათ მაგიტო ვეღარ გაიგო. სად წავიდა? როგორ გავიქცე სახლიდან, ნაჯახი არც მაქვს, რანაირად გავიქცე? მოდი რამე უნდა გავაკეთო. იქნება და დაველაპარაკო, აქაც კარები ვაიმე აქ ჩადის ვაიმე. კარები მინდა ჩაუკეტო, მაგრამ როგორ ჩაუკეტო კარები, არაფერი არ მაქვს. ვაიმე! გთხოვ არა! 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 ეს იყო მეგობრებო მე-16 ღამე. ბოლოს ყველაფერი ცუდად დასრულდა მართალია, ხოლო რაც შეეხება ამ მონსტრს რაც შეეხება, ეს იყო სლენდერმენი. მან ძალიან ბევრი გაიგდო, რასაც ქვია, ყველა ვინც მარტო ცხოვრობდა. ხოლო მეასე ადამიანი ეს ბიჭი აღმოჩნდა. თუ მოგეწონათ მეგობრებო ვიდეო, დაალაიქეთ და ასევე გამოიწერეთ არხი. ახლა კი ნახვამდის!